Apple-ის მანიაკები მოაშორეთ ეკრანს, დღეს ვიწყებთ ძალიან საშინელი რაღაცის გაკეთებას. და ახლა ძალიან კიმეული ხმები იქნება, ამიტომ მოემზადეთ წინასწარ. 1 2 გსურს არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიების კარში. მევაშლეებისთვის ყველაზე საშინელი სიზმარი გვექნება დღეს. გავსინჯოთ ჩვენი Apple Watch-ი, drop test-ი და მე მანქანით გადავლის ტესტიც. ოპა. მე-6 სერიის Apple Watch-ი, drop test-ი და მე მანქანით გადავლის ტესტი. რა ჩამუქებული. მანამდე არ დავაგდო. დავაი, დავიწყოთ. ანუ ჯერ ხელის დონიდან დავაგდოთ რა. ანუ აი ესე ვითომ იკეთებ და მოემზადე აბა. ვითომ ესე ხელზე იკეთებ და ვაჰ, ჩე. არა, ეხა გადარჩა, იმიტომ რომ რეზინით დაეცა და ნახვასაც აზრი არ აქვს. ვითომ ესე ვიკეთებ ქუჩაში, ასფალტზე და ვაჰ, მეთქი. ვაი მე ძალიან მტკივნეული იყო. ეს კუთხე ქონდა ადრე. ეს კუთხე დაეცა, მაგრამ პრაქტიკულად დიდი არაფერი, მაგრამ ხმა იყო. კაი ხმა იყო თან. აბა ესე ვიკეთებ და არ გა რა მაგარია, ხედავ რეზინაზე აქვს სიმძიმე და აი ესე ვიკეთებ და ოჰ. ოჰ. როგი ხრა გაწყდა მეთქი, არ გაწყდა სხვათა შორის. ნახე? არც არაფერი. ანუ ეს ისე ძველი ის არის, ნაფხაჭნი რომელიც ქონდა და არაფერი. ბიჭო, მართლა ხედავში ვიკეთებ და ო. ბიჭო, არ გამოდის, მოიცადე. კაი, ვсё, ვсё. ეხა ავაგდოთ, ვითომ გადმომივარდა პირველი სართულიდან. ვითომ ფანჯარაზე ვიკეთებდი და გადმოყოფილი მქონდა საათი. და 1 2 და გადარჩა. რეზინით დაეცა. ანუ ნახე, ხალხო, ნახეთ, კარგათ აქვს სიმძიმის წერტილი გაკეთებული. დიდათ ეხლა არ უნდა გარდაიცვალოთ თუ დაგივარდათ ეს საათი, იმიტომ რომ სიმძიმის წერტილია მართლა კარგათ აქვს. ანუ შეიძლება შემთხვევით არის ესე, მაგრამ ნუ საათი ესე კატასავით ძლევს ისე, რომ აი ამ სამაჯურით ეცემა რა. უმეტეს შემთხვევაში ეხა როგორც ნახეთ, სამაჯურით დაეცა. აა, ეხლა უკვე ტკივნეული იყო. ცოტათი დენტები გაუჩნდა. აი პატარა ამოტეხილები გაუჩნდა. მართლა კარგია. 1 2 ოჰო. ოჰო. დაცემა ნახე, დააფიქსირე. მალადაც ბიძი. აი მალადაც. არაფერი. არაფერი არ შეცვლილა. ეს ისევ ძველია და არც არაფერი. უკანა მხარესაც კარგია. პრინციპში უკანა მხარეთ ვერ დაეცემა, იმიტომ რომ ესენი მიეშველება დაცემის დროს. ხედავ როგორ გაგიტესტე? საათი. კიდე უფრო მაღლა. რავ, 1-5 მეტრ ავაგდო. თუ გააყოლებ, აბა. დავაი. 1 2 აჰა. ოჰო. ხო, აი ძლივს რა. ოღონდ გატეხილი არ არის. აი ეს გაუჩნდა ახლა, აი. ნახეთ. აი ეს, ანუ რეალურად ნაფხაჭს უფრო გავს. ვიდრე გატეხილს. ხო, გატეხილი არ არის. ანუ თვითონ რკინიდან აძვრა კრასკა. საღებავი აძვრა რკინიდან და არც არაფერი. რახან ამას გაუძლო. ეხლა მოდით გადავიდეთ უფრო დაძაბულ ტესტზე და გადავუაროთ მანქანით. ცოტა მანქანით გადავუაროთ ეხლა. დავდებ აი ესე ძირზე და ნელ-ნელა ძალიან აკურატულად გადავუაროთ მანქანით. ნახოთ გაუძლებს თუ არა ჩვენი მე-6 სერიის Apple Watch-ი მანქანით გადასვლას. გასატენია ცოტა. წავედით. ეხლა აი ამ Apple Watch-ს ჩაუდებ აი აქ
საბურავების ქვეშ ნელ-ნელა გადავუვაროთ და დავინახოთ, შევხედოთ, გაუძლებს თუ არა საბურავს. ისე იმდე რაღაცას გაუძლო და იქნება ამასაც გაუძლოს. ნახოთ, მაინტერესებს. ყოველ შემთხვევაში ძალიან ბევრს აწუხებდა ეს საკითხი და მაინტერესებდა დამივარდება, გამიჭკლება, არ გაგიჭკრებათ დავარდნისას, აგე როგორც ნახეთ, ასფალტზე ნუ შეიძლება მარმარილოზე ან ცემენტის ქვაზე გატყდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასფალტზე გაგიტესტეთ და ეხა გავტესტოთ მანქანით თუ გადავარა რომელიღაცა თქვენმა მთრალმა მეგობარმა. იცი მთრალმა რატო თქვი, მაგრამ ხდება ხოლმე ეგეთებიც. და ეხა ძალიან პიურეული ხმები იქნება. ამიტომ მოემზადეთ წინასწარ. შევეცდები რომ მიკროფონი მივიტანო ახლოს და აი ეს ხმებიც ჩავიწერო. აბა მიდი ჯიგარო. აბა 1 2. ვაიდე ვაიდე. ვაიდე ვაიდე რა ხმები. კაი, ცოტა. პირველი გადავლით გაგვიტყდა უკანა მხარე. სხვათაშორის თუ დააკვირდებით, წინ არც არაფერი აქვს ვაფშე და უკანა მხარე აი ესე ნაწილებად დაიშალა. ხო, პრინციპში თუ დავფიქრდებით, ლოგიკურად იმიტომ გატყდა, რომ აი აი ოი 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 ოი. ანუ ეს უკანა მხარე გამოწეულია და ალბათ იმიტომ გატყდა, აი ეს დისბალანსი დაირღვა, აი ეს გამოწეულის გამო, აი ესე დაეჭირა ცუდად ცვივა დაჟე ნატეხები საწყალს და მოგუძრა აი ეს. აი ეს. ანუ ეს არის დატენვის ისა მაგნიტი და დატენვის ხვია. აი ამითი იტენება ვაიერლესით, როდესაც დაადებთ ხოლმე ვაიერლეს ჩარჯერს. ეს არის ის ხვია. შიგნით რა ხდება? დიდი არც არაფერი. ვერც ვერაფერს ვერ დაინახავთ. ეხა მოდით მეორეც და ჩავატაროთ. ეს უკანა დისბალანსი, ესე ვთქვათ, გამოვაძროთ და სწორი ზედაპირიდან გადავუვართ და ნახოთ რომელი გატყდება. სავარაუდოდ მე რატომღაც ფიქრობ, რომ ისევ ეს უკანა მხარე გატყდება და ეკრანი არა, იმიტომ რომ ეკრანი როგორც ნახეთ, აი ამ ხელა სიმაღლიდან ვაგდეთ და არც არაფერი არ მოუვიდა. მაინც ფიქრობ, რომ გატეხვას უკანა მხრიდან დაიწყოს. შევხედოთ, ნახოთ. წავედ. ნაზად გადავუვარე, ძალიან გთხო, არათკინო ძალიან. აბა წავით. ნელ-ნელა. აი, რა ხდება? ვაი. კაი. ისევ და ისევ უკანა მხარე დაემტრა. ანუ წინა მხარე შენარჩუნებულია. წინა ეკრანზე საერთოდ არაფერი არ მოუვიდა. ანუ როგორც ვაგდებდით აი ასფალტზე და როგორც სინჯავდით, ზუსტად იგივე აქვს შენარჩუნებული. უკანა მხარე კიდევ ცოტა მეტად დაიმტრო. მეტი არაფერი არ მოსვლია ჯერჯერობით. ეს ღილაკი მუშაობს. რა თქმა უნდა, ეხლა ეკრანი აღარ გვერდობა, საერთოდ მკვდარია უკვე, მაგრამ გავსინჯოთ რამდენად გამძლეა თვითონ კიდევ ეს შუშა. 1 2 3. ოჰო, კაი. მესამეც და და ეკრანი ისევ მთელია. არც არაფერი მოსვლია წინა ეკრანს. და უკანა მხარე, ანუ იმტრევა და იმტრევა რა, შუშები რაც მოსაძრობია, ესე ვთქვათ, ძრება. მაგრამ სიმართლე რომ გითხრათ, მართლა გაუცებული და აღფრთოვანებული ვარ, იმიტომ რომ კარგად გამძლე გამოდგა. ეკრანზე დაჟე ბზარიც კი არ გაჩენილა, როდესაც გადავუვარეთ სამჯერ, ხო? ხო, სამჯერ გადავუვარეთ და არ გაბზავლა. უკანა მხარეს რაც შეეხება, უკვე აი როგორც ნახეთ, დისბალანსი სადაც დაირღვა, ის ადგილები ჩაიმტრა. Всё. Ну, ეს უკვე გასაგებიც არის. რაც უფრო დამტრევა გამძლე ხდება შუშა და რაც უფრო მეტად იხვეწება გორილა გლასი, უბრალოდ ეს შუშა ხდება არანაკაწრ გამძლე. ანუ უფრო მეტად ნაკაწრებს ვეღარ უძლებს, მაგრამ უძლებს უკვე დამტროებს და გატეხებს. ანუ ერთი რაღაცის გამო მეორე უნდა დათმო. არ გინდა ულტრა დაანებე თავი, მაგრამ ანახე კამერაში ულტრაც. აბა, ო. რამდენს გაუძლებს ულტრა? შემდეგ ვიდეოში. არა. ჯერ ესა? შემდეგ ვიდეოში? არა, ნახოთ.
ნახოთ როგორ გამოეხმაურებ. მერვე სერია უკვე რა თქმა უნდა ამაზე კიდე უფრო მყარი იქნება, მაგრამ ნუ როგორც ნახეთ, თუ ძალიან ისე საშინლად არ გადმოგივარდათ სახლიდან და ესე არ დაეცემა, იმიტომ რომ სამაჯური მოეშველება, სამაჯურსაც თავისი კაი პლუსი აქვს, სიმძიმის ძალა უმეტესწილად, აი ხა რომ ვაგდებდით მაგალ ჰაერში და რო გვივარდებოდა სამაჯურით ეცემოდა და ეკრანზე არა. ძალიან მოვინდომეთ და ეკრანით მაგიტო დაეცა. ყოველ შემთხვევაში Apple Watch-ი გამძლეა მართლა და არ გინდათ ზევიდან აი ამ რაღაცეების გადაკრა, აი აქ იმებს პლეონკებს ვაკრავენ, ის პლეონკა არაფრისგან არ იცავს, დამტვრევისგან არ დაგიცავთ და ტყუილა აკრავთ, აგერ გაგიტესტეთ, გამძლეა, იმ ხელა რაღაცეები ჩაუტარეთ, რომ რა ვიცი მე, ამას ადამიანი ვერ აიტანთ. კარგია, ხო ხედავთ, ვამბობ, მარტო ცუც არ ვამბობ ხოლმე, მეტი რა ვქნა. ეხა დაიწყე, აი გალი ექსპრესზე არ გაკნაყინე, იმიტომ არ გატყდა. კაი ბტყელი ქვა და ურტყათ რა, ჩვენი რამი. ერთი, ორი. მეწოდება. კაი, სო, ჯერ ნელა დაუწყოთ, აბარ ტყმა. რა მაგრა გიტესტავთ საათს, ნახეთ, შეხედეთ პროსტა რა. ჯერ არაფერი. ბიჭო, მართლა მაგარია, ხო? ხედა? ნაკაწრები, ხო, ნაკაწრები აი აქ თუ დააკვირდებით გაუჩდა, ეხლა ნუ დაიშკურკა რა, ესე ვთქვათ რა. აი წაიშკურკასავით, მაგრამ რო გითხრათ, ძალიან მსუბუქად ურტყავ მეთქი, არც მსუბუქად არ ურტყავ. ანუ აი როგორ აღხსნა, დაახლოებით კილო, 2 კილოსა ესე დაწოლით ურტყავ რა. ეხლა მოუმატოთ ცოტა. ოღონდ შემდეგ უკვე მე-13 დაზე გავაკეთოთ ისე, რომ უკვე კუთხეებზე წავარტყათ, ყველაზე ისეთი სუსტი წერტილი კუთხეებია რა. ჯერ შუაში ვცადოთ ცოტა მომატებულად. ბალადეც რა გინდა რა. აი რა გინდა ეხლა, მეტი რა გინდა, რა უნდა უყო ეხლა საათს, აი ნუ აი რა ვიცი მე, ხაფანგში უნდა ჩადო, პლასკა გუფცი მოუჭირო, ეხლა მაზოხისტი უნდა იყო მართლა, რომ ეს საათი გატეხო რა. ეხლა თუ გინდა ყველაფერს გატეხავ, მარტო საათს არა, თავს მოიტეხავ, კისერს, ხელს, ფეხს, თუ მოინდომე, მაგრამ ამ საათს ხო ხედავთ, მე 6 Apple Watch-ია და ვარტყდება, გიტესტავთ და გეუბნებით კიდევაც, რომ მაგარია. აა რო ამბობთ ხოლმე, რომ აი Apple Smart-ო აჯობ, აა აა მეტი რა გინდა. ეხლა კუთხეები უცადოთ. ეხლა აი აქ ყველაზე სუსტი წერტილები. ხო, აი კუთხიდან ეგრევე წაიღო. ანუ სუსტი წერტილი როგორც ნახეთ, კუთხეები აქვს, როგორც ყველაფერს, ანუ ტელეფონსაც, ტელეფონს თუ კუთხით დაეცა, ყოველთვის ტყდება ხოლმე და კუთხე არის ისეთი, რომ ეგრევე მიაქვს ბზარი. აი ნახეთ, აქ თუ დააკვირდებით, უკვე მთლიანად წაიღო ბზარი, გატყდა. და აი ცვივა უკვე ისინი, იმიტომ რომ კუთხეს მაგრამი აქვს რა. ყველაფერში აბსოლუტურად, ტელეფონშიც და საათშიც. So, როგორც იქნა გავტეხეთ ჩვენი Apple Watch-ი მე-6 სერიის, კუთხეში ჩაარტყავ თუ არა ეგრევე ტყდება, მაგრამ შუაში ხო ნახეთ, იმდენი უტყით, აბსოლუტურად არაფერი მოსვლია. ვაფშე. მოკლედ, თუ ძალიან მოინდომე ეგრე ყველაფერს გატეხავ, მაგრამ შემთხვევით თუ დაგივარდა ან რაღაცა დაემართა, არ ვიცი, ყველაფერი ხდება, ეს თვა რაღაც მინდა. ყველაფერი ხდება ამ ცხოვრებაში, ადამიანი კვდება ბოლო-ბოლო და ეხა Apple Watch-ი თუ გაგიტყდათ, არ უნდა გადაყვეთ, მაგრამ აი ესეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში, როგორც ხედავთ, პრაქტიკულად არ გაგიტყდება რა. ეხა ისეთი რაღაცეები ჩაუტარეთ ჩვენ, რომ ესეთი რაღაცა არ მოგიხდება, ნუ რავი, ეხა უნდა დააწვე მანქანამ, უნდა გადაგიაროს Apple Watch-ი, ანუ რა ვიცი მე, და მაშინ Apple Watch-ი საერთოდ აღარ გეცლება. ესეთი რაღაცეები თუ დაგემართა, რაც ამას მივაყენეთ, ეხა დარტყმები და ტკივი. და სხვათა შორის მეც, მაგრამ მეთქინა, მინდა გითხრა, აი მანქანის დროს იქ ხმები რომ გავიგე. ნებისმიერი აპარატურაზე და ტექნიკაზე მტკივა ხოლმე.
არა აქვს მნიშვნელობა. Apple-ის იქნება, Google-ის, Samsung-ის თუ Microsoft-ის თუ რაც არ უნდა იყოს. დღევანდელი გაკვეთილი მიიღეთ, მაგერ შეგიძლიათ თავად შეიძინოთ. არ იმტრევა და ნუ გადააკრავთ რაღაცა მეიმეებს რა ზევიდან. აზრი არა აქვს, მაგერ გამძლეა რა, ეხლა всё რა, ჩაკუჩი არ ურტყათ და გექნებათ და გექნებათ. Давай, კომენტარებში დაწერთ, მოგეწონათ თუ არა ვიდეო. ისწავლეთ თუ არა რამე და კარგია თუ არა Apple Watch. გააქვთ თუ არა თქვენს და ამ ვიდეოს შემდეგ თუ შეიძენთ და თუ მიიღეთ გადაწყვეტილება რომ Apple Watch-ი გინდათ, ეგეც დამიწერთ კომენტარებში. Давайте. Карк, пис.